პარტია თავისუფალმა საქართველომ ბათუმის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად იურისტი რამინ პაპიძე დაასახელა. შეგახსენებთ, პაპიძემ საადვოკატო საქმიანობაზე უარი გასულ კვირას განაცხადა. კახა კუკავა ქართულ ოცნებას და სხვა ოპოზიციურ ძალებს ინტერპარტიულ პრაიმერს სთავაზობს. კუკავა აცხადებს, რომ მიხელ სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლაში მზად არის ითანამშრომლოს ყველა ოპოზიციურ პარტიასთან, მათ შორის იდეოლოგიურ სხვაობის მქონე ძალებთანაც. თავისუფალი საქართველოს კანდიდატი ბათუმის საარჩევნო ოლქში, საქართველოს პარლამენტის საარჩევნებში იქნება ბათუმი რამინ პაპიძე. თუ ოპოზიცია ვერ შეძლებს ერთიანი კანდიდატების რეგისტრირებას საარჩევნო ოლქებში, მაშინ 53 ოლქიდან მინიმუმ 50 მოიგებს ნაციონალური მოძრაობა და ჯამში ყველა ოპოზიციური პარტია დარჩება წაგებული. ხარდაჭერის შემთხვევაში და გამარჯვების შემთხვევაში ამარჩევნებში ვიბრძოლოს სამართლიანი დამოუკიდებელი სასამართლო ხელისუფლების შექმნისთვის, თითოეული ადამიანის უფლებების დაცვისთვის ამ ქვეყანაში და რა თქმა უნდა, რომ ერთხელ და სამუდამოდ დამკვიდრდეს საქართველოში პარლამენტარიზმი.